მოგესალმებით, აი ეს დღეც დადგა, მინდა წარმოგიდგინოთ სუპერბიუჯეტური უსაფრთხოების ბრუნვადი კამერა. ეს არის ნონეიმი, არ ვიცი რა ბრენდის არის. და მოდი გავხსნათ და ვნახოთ. პირველი რაც არის ეს სამაგრები, აი ეს თვითონ ესეთი კამერა. ნახეთ როგორია. აი ეს არის ბრუნვადი კამერა და აი აქ წერია რომ ის არის ჭკვიანი კამერა. ჭკვიანი ნიშნავს რომ მას აქვს თვალთვალის ფუნქცია. და ესეთი კაბელი, ნო, USB, micro USB და ესეთი კვების ბლოკი 5 ვოლტი 1.5 ამპერი. მოყვა ესეთ ასევე ინსტრუქცია, აი როგორ ნახეთ, აქ არის სქემა თუ როგორ უნდა დააკავშიროთ ერთმანეთთან ეს კამერა და smartphone-ი. და მეტი არაფერი. ვუთ აი ესეთი no-name ბიუჯეტური კამერა, აი გააჩნია დინამიკი, ანუ ესე იგი ორმაგი აუდიო კავშირი აქვს, აი აქ არის რესეტის ღილაკი, აქ არის მეხსიერების ბარათის სლოტი, რადგანაც აი ესე ჩანს და არ არის დახურული, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს უფრო არის ალბათ შიდა გამოყენების, ან თუ გარეთ დააყენებთ, ალბათ რამე სახურავის ქვეშ უნდა დააყენოთ, რომ წყალი არ მოხვდეს. მოგეთ ახლა დავტესტავ ამ კამერას და წარმოგიდგენთ. კამერას გააჩნია მოძრაობის აღმოჩენის სენსორი, რომელიც მუშაობს დაახლოებით 25 მეტრამდე, ძალიან გამაკვირვა და ეს წარმოგიდგენთ, ნახავთ. აი ნახეთ 25-ზე მეტი არის მანძილი კამერამდე. და მოძრაობის აღმოჩენის შეტყობინება. ასევე კამერას აქვს თვალთვალის ფუნქცია, რეაგირებს თქვენ მოძრაობაზე და დაგდევთ. მოძრაობის აღმოჩენის დროს ის გიგზავნით შეტყობინებას და ახდენს მეხსიერების ბარათზე ვიდეოს ჩაწერას. ასევე თუ cloud-ს შეიძენთ, ასევე cloud-ზე ხდება ამ ვიდეოს შემთხვევის ჩაწერა. შეხედეთ, აი ესეთი შეტყობინებები მოდის. ამ კამერამ აღმოაჩინა მოძრაობა, მე მიყურებს და დამინახა და აი აგზავნის აი ესეთ შეტყობინებებს. საკმაოდ ოპერატიულად ნახეთ მიყოლებით. კამერას გააჩნია პროჟექტორები, აქვს ფერადი ღამის ხედვის საშუალება და ასევე აქვს ინფრაწითელი განათება ღამით. No-name PTZ კამერის აპლიკაცია არის V320 Pro, რომელიც Play Market-იდან უნდა გადმოვიწეროთ smartphone-ში და შემდეგ უკვე QR კოდი ხდება smartphone-ის და კამერის ერთმანეთთან დაკავშირება და აი ესე გამოიყურება აპლიკაცია. მოდით შევიდეთ თვითონ კამერაში. აი შეხედეთ. ეს არის თვითონ მონიტორი, ანუ ეკრანი კამერის. აქ შეგვიძლია ჩვენ ვიდეო გადავიღოთ, ანუ ჩვენ თვითონ ვიღებთ ვიდეოს. აი აქ ნახეთ, წამები წერია. აქ შეგვიძლია ფოტო გადავიღოთ, აქ არის მიკროფონი 1 2 3. აქ არის დინამიკი 1 2 3. ეხა ახლოს რო არის, სულ ისმის. და აქ შეგვიძლია კამერა შემოვატრიალოთ, ნახეთ, თავდაყირა დადგება. ესე დავაბრუნოთ. აი ეს ჩაწერილი ვიდეოები
ინახება, აი აქ არის ალბომი, შევდივა თქვევით და აი აქ აი ნახეთ არის ჩაწერილი. და შეგვიძლიათ უყუროთ. მოდით შევიდეთ ისევ აი აქ აპლიკაციაში. აი ეს არის მართვის პულტი. აი საკმაოდ სწრაფად ტრიალებს. ასე რა ცოტა ხმა არის რაღაც. ტრიალებს. იგივე აქ შეიძლება იმ ფოტოს ნახვა და აქ ქვემოთ ნახულობთ მეხსიერების ბარათზე ჩაწერილ ვიდეო რგოლებს. აი, აქ არის ზუმს გვიჩვენებს, აქ ერთი წერია, ერთი X-ი, მოდი ჩვენ გავადიდოთ. აი ზუმი. აი 5 აქვს რა, ანუ 5 ჯერ ტიტება გამოსახულება. ფერები ავტოფარეხში ვიღებ ამ ვიდეოს. ამ ფერებით ნახეთ, საკმაოდ ისეთი ნორმალურია. ასე აქ არის გაზიარება, ანუ დააჭერთ და თქვენ ახლობეს გაუზიარებთ კამერას, თუმცა რა თქმა უნდა, ჯერ თავიდან უნდა გქონდეს ჩაწერილი აპლიკაცია და აქ არის აი ტელეკრანზე შეგვიძლია გავადიდოთ, ნახეთ, აქ არის მართვის პულტი და ეს აი შეგვიძლია ესე თავის ფასისთვის საკმაოდ ნორმალური ხარისხია, მაგრამ რამდენ ხანს იმუშავებს ეს კამერა, არავინ არ იცის. მოდი შევიდეთ ჩვენ. აი გამომჩა, აი შეგვიძლია პროჟექტორის ჩართვა. შევიდეთ ჩვენ აი პარამეტრებში. ნუ აქ არის მონაცემები ამ კამერის, ასევე აქ გაზიარება. ეს არის თვითონ პულტის კონტროლი, ეს Wi-Fi-ის შეცვლა შეგვიძლია აქ, ანუ ხო, ეს არის დრო, ანუ აყენია ბაქო თბილისი, აბუდაბი, ანუ პლუს 4 ჩვენი საათის სარწყელი. ხო, აქ არის აი დინამიკის და მიკროფონის ხმის კონტროლი. ხო, აქ არის სიგნალიზაცია და ასევე აქ არის შეტყობინებები მოდის მოძრაობის აღმოჩენის შემთხვევაში. ესე ჩავთოთ, ჩაერთო. და ასევე შეგვიძლია სიგნალიზაცია ჩავთოთ. აი აქ შეგვიძლია შევიდეთ და დავაყენოთ ვიდეოს ჩაწერა მხოლოდ მოძრაობის აღმოჩენის შემთხვევაში ან გეგმური ან მუდმივი ვიდეოს ჩაწერის საშუალება არის. აი აქ ნახეთ, შეგვიძლია ჩვენ მოძრაობის აღმოჩენის შემთხვევაში თვალთვალის ფუნქცია ირთვება და კამერა უკვე მოძრაობს. აი ესეთი აპლიკაცია გააჩნია ამ კამერას. Ну, ладно, შეხედეთ ისე აი რეკლამით არის დახუცნული. ერთი თვე ვამ ტესტავ ამ კამერას და ძალიან კმაყოფილი ვარ. ძალიან გზნობიარე მოძრაობის აღმოჩენის სენსორია, რომელიც წერებზეც რეაგირებს და აუცილებლად გზნობელობა უნდა შეუმცირდეთ. ყველაფერი კარგად მუშაობს, ну, რა თქმა უნდა, აუდიო კავშირიც უფრო სუსტი არის ვიდრე ნორმალურ ბრენდულ კამერებში. ერთი მინუსი აქვს ამ კამერას, ეს არის ის, რომ ჩვენ არ ვიცით, რამდენხანს ეს კამერა მოგვემსახურება. ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე, ეს არის უცნობი. ამიტომ, როდესაც თქვენ აი ესეთ პროდუქციის შეძენას დააპირებთ, რისკები უნდა გაითვალისწინოთ, შეიძლება რამოდენიმე თვეში ის დაზიანდება და აღარ იმუშავებს. მაინტერესებს თქვენი აზრი, დაწერეთ კომენტარები, გამოიწერეთ არხი, დააჭერეთ ზარის გამოსახულებას. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.